სოფელ მოხეში დაკავებული 14 პირიდან 3 გაათავისუფლეს, 11 კი დააჯარიმეს. ადმინისტრაციული წესით დაკავებული 11 პირის სასამართლო პროცესი ახალციხის რაიონულ სასამართლოში გუშინ ღამით 5 საათს გაგრძელდა. 11-ვე ჯარიმა 250 ლარი დააკისრეს და სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს. დაკავებულებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატები იცავდნენ. იურისტები აცხადებენ, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფებს არაფერი დაუშავებიათ. Samartal damtsavis motkhona iqo taraperelat rom dakavuli pirebis mimart administratsiuli patimuloba shefardebodat shemdgom sasamartlo shesvenebis shemdeg ma daazustes motkhona da uke itkhovis jarimis gamoqeneba tunda jaris odeneba ar daustustebiat sasamartlo protsesze motsmeto mtitsebulebebit sheileba itkvas ro dadasturda rom matlats dakavuli pirebis mimart administratsiul samartlo darghovis chadinas adgili arkonia tunse sasamartlo gamoidana gadaqotileba rom isini gaatavisulo darbadidan titol vadgani dajarimda 250 laris odeneba მე შეგებიან პროტესტ გამოვქვამდი, მაგრამ ჯარიმას ნაღდათ არ გეთანხმები. ჯარიმა დიდი, 100 ლარიანი რო ყოფილიყო და რაღაცა, ნაღდათ ისიც არ გვეკუთვნოდა, მაგრამ გუშინ ღამით გაათავისუფლეს ის სამი პირი, რომელთა მიმართაც ძიება სისხლის სამართლის კოდექსით იყო დაწყებული. ბრალის წაყენების საფუძვლის არარსებობის გამო ისინი სასამართლოს გარეშე გამოუშვეს.